კოალიცია ქართულ მაოცნებას ბოლნისში ტარდატარის პროგრამა დაიწყო. პირველ ეტაპზე ტრენინგს 200-მდე ტარდატარის პროგრამის მონაწილე დაივლის. ტრენინგის შემდეგ ისინი ბოლნისის რაიონის ყველა უბან საარჩევნო სიის მიხედვით რა დაამოწმებენ და ყველა ინფორმაციას ტარდატარის პასპორტში რა დაიტანენ. ალტერნატიული ტარდატარი ბოლნისში 10 ივლისს დასრულდება, რის შემდეგ ინფორმაცია ცენტრალურ ბაზაში მოიყრის თავს. Ძალიან აქტიურად სრულდება ეს პროგრამა. როგორც კი ტრენინგი დამთავრდება, იქნება გასვლა უბნებში და შევისწავლით იმ მდგომარეობას, რაც არსებობს. ტარდატარი მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებით გაიხსნა ბოლნისის ოფისი და დაგვიანებით დაიწყეთ პროცესები, ამის მიუხედავად ხვალიდან უკვე ტარდატარის დაწყება არის ბოლნისში შესაძლებელი. ეს იმ ფონზე ხდება, როდესაც ბოლნისი არის ძალიან გააქტიურებული და ძალიან დიდი მოლოდინით უყურებს ბიძინა ივანიშვილის მომავალ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას.